ვისაუბრებთ საერთაშორისო რეფერირებადი ჟურნალებში გამოქვეყნების პროცესის შესახებ. ამ პროცესში სამ ძირითად საკითხს დავფარავთ, რადგან ამ 1 საათში საათნახევარში შეუძლებელია ყველაფერი რომ მოვთქვათ. პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია არის როგორ შევაფასოთ ჩვენ თავად სტატიის ხარისხი, როგორ გადავწყვიტოთ ჩვენი სტატია ღირს თუ არა გავაგზავნოთ საერთაშორისო რეფერირებადი ჟურნალში. რადგან ხანდახან არასათანადოდ ვაფასებთ ხოლმე იმას, რაც გაკეთებული გვაქვს და ხანდახან მეტად მიკერძოებული ვართ ხოლმე საკუთარი მიღწევებისგან. ამიტომ ამაზე მოკლედ ვისაუბრებთ. ასევე ვისაუბრებთ იმაზე, როგორ უნდა შევარჩიოთ ჟურნალი, რა შეცდომებს უშვებთ ხშირად ჟურნალის შერჩევისას და რა უნდა გავითვალისწინოთ, რა უნდა გვახსოვდეს. და ბოლოს ვისაუბრებთ იმაზე, რა ხდება მას შემდეგ, როდესაც სტატიის პირველ ვერსიას გავაგზავნით ჟურნალში, რა ეტაპებს გადის სტატია ჟურნალში გაგზავნის, ჟურნალში მოხვედრის შემდეგ და როგორ უნდა ვუპასუხოთ რეცენზიებს, თუ კი ჩვენ გაგვიმართლებს და ჩვენი სტატია იქნება წარმატებული იმისთვის, რომ ჟურნალმა გაუკეთოს რეცენზია. პირველი ნაწილი ჩვენი საუბრისა არის როგორ შევაფასოთ სტატიის ხარისხი. რა თქმა უნდა, აქ არ ვისაუბრებ სიღრმისეულად იმაზე, როგორ უნდა ჩავატაროთ კვლევა, მაგრამ ვისაუბრებ რამდენიმე საკითხზე, რომელიც უკვე დასრულებულ სტატიას რომ შევხედავთ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ეს სტატია ღირს თუ არა გავაგზავნოთ ჟურნალში გამოსაქვეყნებლად, რეცენზირებისთვის პირველ რიგში. პირველი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საკვლევი საკითხის მნიშვნელობა. აქ რამდენიმე გამოწვევას ვაწყდებით ჩვენ როგორც ქართველი ახალგაზრდა მკვლევრები. პირველი ასეთი გამოწვევა არის, რომ როგორც წესი, საერთაშორისო განსაკუთრებით ყველაზე პოპულარული ჟურნალებისთვის საქართველოს ყოველთვის არ არის საინტერესო საკვლევის საკითხი. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი დამსწრების უმრავლესობა საქართველოს იკვლევს, ან საქართველოს და კიდევ სხვა რომელიმე ქვეყანას. ამიტომ ეს შემთხვევა ალბათ ყველაზე ახლოს დგას ქართველი ახალგაზრდა მკვლევრისთვის, რომელიც ცდილობს, რომ საკუთარი ქვეყანა უკეთესად გაიგოს, რაც წარმოადგენს როგორც სოციალური, პოლიტიკური თუ ეკონომიკური ფენომენი. იმის გამო, რომ საქართველოს შეიძლება როგორც ესეთი, როგორც ქვეყანა არ აინტერესებდეს ჟურნალს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ემპირიული კვლევა, რომელიც შეიძლება საქართველოს ან სხვა ქვეყანას ეხებოდეს, დავაკავშიროთ თეორიულ ცოდნასთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან თუ კი кейსი საქართველოს შემთხვევა არ აინტერესებს ჟურნალს, მას შეიძლება დააინტერესოს თეორიულმა წიაღსვლებმა. ამიტომ აი ეს მჭიდრო კავშირი, თუ კი ჩვენ შევძლებთ რომ ვაჩვენოთ როგორ აუმჯობესებს თეორიულ ცოდნას საქართველოს შემთხვევის შესწავლა, ამ შემთხვევაში ეს იქნება ღირებული ჟურნალისტვის. რადგან როდესაც ჩვენ ჟურნალში ვაგზავნით სტატიას, უნდა ვიფიქროთ ორმხრივ პროცესზე. ერთი არის ის, რომ ჩვენ მოგწონს ჟურნალი, მეორე ის, რომ მათ მოეწონოთ ჩვენი სტატია და ჩათვალონ ღირსად გამოქვეყნებისა. მეორე გამოწვევა საკვლევის საკითხის მნიშვნელობასთან დაკავშირებით არის განზოგადების პრობლემა. ეს არ არის მხოლოდ ქართველი მკვლევარის პრობლემა, ეს არის ზოგადად ნებისმიერი მკვლევარის პრობლემა განსაკუთრებით სოციალურ მეცნიერებებში. და კიდევ უფრო მძაფრად არის ეს პრობლემა წარმოჩენილი, თუ კი თქვენ სოციალურ მეცნიერებებში კვლევას ატარებთ თვისებრივი მეთოდებით. განზოგადების პრობლემა მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ჩვენ ცოდნას ვქმნით, ის შეიძლება იყოს ერთი მხრივ მხოლოდ საქართველოს შესახებ, მხოლოდ საქართველოს გავიგოთ უკეთ, მაგრამ უკეთესი იქნება, თუ კი ჩვენ ჟურნალს ვაჩვენებთ, რომ ის, რასაც ჩვენ დავადგენთ საქართველოს შესახებ, შესაძლებელია გამოყენებადი იყოს სხვა ქვეყნებთან მიმართებაშიც. ეს არ არის აუცილებელი, რომ ჩვენ მაინც და მაინც უნივერსალური სოციალური კანონები შევიმუშაოთ, ამას არავინ არ მოელის ჩვენგან, მაგრამ თუ კი ჩვენ შევძლებთ ვაჩვენოთ, რომ ჩვენი კვლევა ან გამოყენებული მეთოდები, ან
არჩო რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ანალიტიკური იქნება თუ თეორიული. რამენაირად არა მარტო საქართველოს, არამედ სხვა ქვეყნებსაც მიესადაგება, ეს უფრო მეტად წარმატებულს გახდის ჩვენს კვლევას. ანუ ეს ყველაფერი არის შეფუთვის ამბავი. ინგლისურად რასაც framing-ს ეძახიან ხოლმე, ხო? თუ ჩვენ შევძლებთ, რომ შეიძლება გადასარევი კვლევა ჩავატაროთ და მშვენიერი სტატიაც დავწეროთ, მაგრამ არ იყოს ეს სტატია შეფუთული იმისთვის, რომ გამოქვეყნდეს ჟურნალში. ჟურნალში გამოქვეყნების პროცესში შეიძლება ხანდახან ჟურნალმა არც კი განიხილოს რეცენზიისთვის სტატია, თუ კი ის კარგად შეფუთული არ არის. და ამაზეც ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. ანუ ჩვენს კონტექსტში გვაქვს ორი მნიშვნელოვანი გამოწვევა. ერთი ის, რომ საქართველოს არ აინტერესებთ ხოლმე როგორც წესი და მეორე ის, რომ განზოგადების პრობლემა გვაქვს. ემპირიულ ცოდნასა და თეორიულ ცოდნას შორის კავშირის დადგენა და შეფუთვა ამ ყველაფრისა სწორად დაგვეხმარება ამ გამოწვევების დაძლევაში. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რითიც უნდა შევაფასოთ საკუთარი ნაშრომი, არის მეთოდოლოგია. ეს არის მონაცემების შეკროება, დამუშავება, ანალიზი. ამ შემთხვევაში უაღრესად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ნაშრომი ეფუძნებოდეს პირველად მონაცემებს. თუ კი ჩვენ პირველად მონაცემები არ გვაქვს, მაშინ არ უნდა ვიფიქროთ საკუთარი სტატიის გაგზავნაზეც კი საერთაშორისო რეფერირებად ჟურნალებში, რადგან ისინი უბრალოდ არ განიხილავენ ამ სტატიას. ამიტომაც ეს უაღრესად მნიშვნელოვანია. მეორე რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ერთია რომ შეიძლება მე მქონდეს პირველადი მონაცემები, მაგრამ ეს პირველადი მონაცემები სისტემურად უნდა იყოს დამუშავებულ, გაანალიზებული ჩემს სტატიაში. ანუ მეთოდოლოგიის სისტემურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, ხშირად არის ხოლმე რომ შეხვდებით მეთოდოლოგიის სექციას, როგორც წესი, საკვლევით ნაშრომებში, რომელსაც სტუდენტი წერს, ხო, არა იმას, რომელსაც ვაქვეყნებ. ხშირად არის ხოლმე მეთოდოლოგიის ნაწილი ძალიან სუსტი. ან მიბმულია შესავალს მაგალითად ან სხვა რომელიმე კომპონენტს ტექსტისა, ან შემოიფარგლება იმით, რომ ეს არის თვისებრივი კვლევა, ან რაოდენობრივი კვლევა და ვაკეთებთ მაგალითად კონტენტ ანალიზს ან რაღაცა მსგავს. ანუ არ ჩანს ხოლმე მეთოდოლოგიაში ხშირად კვლევარი რას აკეთებს. მაგრამ იმისთვის, რომ სტატია გამოქვეყნებადი ხარისხის იყოს, ანუ ღირდეს მისი განხილვა ჟურნალისტვის, აუცილებელია, რომ მეთოდოლოგია იყოს გაშლილი, სისტემური და გამჭვირვალე. მონაცემების დამუშავების და ანალიზის პროცესი აუცილებლად უნდა იყოს გამჭვირვალე. ეს ნიშნავს იმას, რომ მე როგორც მკვლევარი მიზანმიმართულად არ ვარჩევ თემს, შემთხვევებს, ან ინფორმანტებს, ან იმ გაზეთებს, რომლებსაც ვკითხულობ თუ რაიმე სხვა, რესპონდენტებს მაგალითად, და ვუდგები ყველაფერს სისტემურად და ვასაბუთებ ყველა არჩევანს, რომელსაც მე მეთოდოლოგიაში ვაკეთებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ კი მე არ შემიძლია რომ ვაჩვენო, რომ ჩემს კონტექსტში, ჩემს მდგომარეობაში იმ ცოდნის გათვალისწინებით, რაც მე მქონდა, ის გადაწყვეტილებები მეთოდოლოგიური, რაც მე გავაკეთე, არის საუკეთესო გადაწყვეტილებები, მაშინ ეს არ არის საუკეთესო სტატია, რომელიც მე შემეძლო რომ დამეწერა. ამიტომ ის არ ღირს განსახილვებას. მონაცემების დამუშავებისა და ანალიზის პროცესის გამჭვირვალობაში იგულისხმება ისიც, რომ როდესაც მაგალითად თუ ჩავატარებთ ინტერვიუებს, როგორ ვაანალიზებთ ინტერვიუებს, ესეც უნდა იყოს ახსნილი და დასაბუთებული. თუ ჩავატარებთ კონტენტ ანალიზს, როგორ ვატარებთ კონტენტ ანალიზს, უნდა იყოს ახსნილი და დასაბუთებული. თუ ჩავატარებთ დისკურს ანალიზს, უნდა იყოს ესეც ახსნილი და დასაბუთებული ყველა შემთხვევაში. და ბოლოს მონაცემების თვალსაზრისით და მეთოდოლოგიის თვალსაზრისით აუცილებელი არის ემპირიული მონაცემების სათანადოდ გამოყენება არგუმენტაციისთვის. მე ბევრს ვსაუბრობ თვისებრივ მეთოდოლოგიაზე, იმიტომ რომ მე თავად ვარ თვისებრივი მკვლევარი და აქ უკეთესად ვიცი რა პრობლემებს ვაწყდებით ხოლმე ჩვენ თვისებრივი მკვლევრები. ამიტომ აქაც ისევ თვისებრივი კვლევის მაგალითს გამოვიყენებ. ძალიან ხშირად შეხვდებით ნაწერს, როდესაც
მაგალითად ჩატარებულია ინტერვიუები და არის უამრავი ციტატა ამოღებული ინტერვიუებიდან მონაცემების ანალიზის ნაწილში. ეს უამრავი ციტატა არ არის საჭირო. ციტატების გამოყენება საჭიროა იქ, როდესაც ეს სჭირდება არგუმენტს. სწორედ აი ამას გულისხმობ, როდესაც ვამბობ ემპირიული მონაცემების სათანადოდ გამოყენებას. ამ პირიქით შეიძლება საერთოდ არც ერთ ციტატა არ შეხვდეს ადამიანის ტექსტის კითხვის დროს, მაშინ როდესაც სტატია ან ნაშრომი ეფუძნება ინტერვიუებს. ესეც რა თქმა უნდა არის არასწორი. ამიტომ სათანადოდ უნდა გამოვიყენოთ არგუმენტაციის დროს ჩვენი ემპირიული მონაცემები, რომელიც არის ჩვენი ძლიერი მხარე. რადგან ცხოვრობ საქართველოში და მიგვიწვდება ხელი პირველად მონაცემებს. შემდეგი საკითხი სტატიის შეფასებისას არის თეორიული ცოდნა. თეორიულ ცოდნასთან დაკავშირებით სწორედ აქ არის ის რაც ყველაზე ხშირად გვესმის ხოლმე სავარაუდოდ ეს სიახლის პოვნა რაღაც ინოვაციური ის რაც აქამდე არ ვიცოდით. სტატია, კარგმა სტატიამ უნდა გააღრმავოს ჩვენი მანამდე არსებული თეორიული ცოდნა კონკრეტული საკითხის შესახებ, ან მისი საზღვრები უნდა გააფართოვოს. თუ კი ჩვენი სტატია ამას არ აკეთებს, ეს შეიძლება პრობლემა გახდეს. თუმცა სიახლის, ინოვაციურობის, კონტრიბუციის ასპექტი არ არის აუცილებელი, რომ მხოლოდ თეორიულ ნაწილში იყოს. ეს შეიძლება იყოს მეთოდოლოგიურ ნაწილშიც, შეიძლება იყოს თქვათ შემთხვევის, ანუ ემპირიულ ნაწილში შემთხვევის შერჩევასთან დაკავშირებით. მაგრამ როგორც წესი, ჟურნალები ეძებენ ანუ უფრო ფასეული არის ხოლმე თეორიული ცოდნისადმი კონტრიბუცია, ახალი თეორიული ცოდნის შექმნა. მეორე საკითხი თეორიულ ცოდნასთან დაკავშირებით არის ის, რომ ნაშრომი უნდა ნათლად ესადაგებოდეს მანამდე არსებულ ცოდნას. ეს ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს და კარგად უნდა წარმოვაჩინოთ, სად ზის ჩვენი ნაშრომი არსებულ თეორიულ ცოდნაში. ეს ყველაფერი ძალიან კარგად უკავშირდება იმას, თუ რა ნიშა არსებობს არსებულ ცოდნაში. ნიშა არის ის, რასაც ინგლისურად gaps ვეძახით ხოლმე, ხო? არის რაღაც ცოდნა და არის რაღაც, რაც არ ვიცით. ან არის რაღაც ცოდნა, რომელიც კონკრეტულ შემთხვევებში არ მუშაობს, მაგრამ არ ვიცით რატომ არ მუშაობს. სწორედ ეს არის ის ნიშა, რომლის შევსებასაც უნდა ცდილობდეს ჩვენი სტატია. ამგვარად შეგვიძლია ჩვენ აი თეორიული ცოდნის გაღრმავება ან საზღვრების გაფართოება. არ არის აუცილებელი, რომ ახალი თეორია შევქმნათ ყოველ სტატიაში. საკმარისია მანამდე არსებული ცოდნა გადავიაზროთ და ჩვენს ნაშრომს მოუძებნოთ ნიშა, რომელიც მანამდე არ იყო შევსებული. თუმცა ხშირად აი ამ ნიშასთან დაკავშირებით გადაჭარბებულად ვაფასებთ ხოლმე ჩვენს ლიტერატურის მიმოხილვის უნარებს, ესე რომ ვთქვათ უხეშად. ხშირად ვამტკიცებთ, რომ ამასთან დაკავშირებით რაღაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ცოდნა არ არსებობს, მაგრამ ეს როგორც წესი არის ხოლმე იმის შედეგი, რომ სისტემურად არ გვაქვს შესწავლილი საკითხი თეორიულად. ამიტომ აქაც სიფრთხილეა საჭირო, უნდა კარგად ვიცნობდეთ ლიტერატურას იმისთვის, რომ ჩვენ ვაჩვენოთ სწორად ნიშა და ვაჩვენოთ და შევეცადოთ შევავსოთ ეს ნიშა. რა უნდა გვახსოვდეს სტატიის შეფასებასთან დაკავშირებით? რამდენიმე კითხვა შეგვიძლია დავუსვათ საკუთარ თავს აი ამ ყველაფრის შეჯამების შედეგად. პირველი, მნიშვნელოვანია თუ არა ჩემი სტატიის თემატიკა შერჩეული ჟურნალისთვის. მეორე, ვიყენებ თუ არა ისეთ მონაცემებს, რომელზეც ჩემ გარდა სხვას არ მიუწვდება ხელი. ანუ პირველად მონაცემებზია საუბარი, ხო? ორიგინალურ მონაცემებზია საუბარი. მესამე, გამჭვირვალეა თუ არა მეთოდოლოგიური პროცედურები, რომლებმაც მიმიყენა სტატიაში მოცემულ დასკვნებამ. მეოთხე, განავრცობს თუ არა არსებულ ცოდნას ჩემს სტატიაში გამოთქმული დასკვნები და ბოლოს, ავსებს თუ არა ჩემი სტატია არსებული ცოდნის რაიმე კონკრეტულ თეორიულ ნიშას. თუ აი ამ შეკითხვებზე დადებით პასუხს გავცემთ ყველას, მაშინ ძალიან კარგად გვაქვს საქმე. რაც მეტი დადებითი პასუხი გვაქვს,
ამ შეკითხვებზე მით უკეთესი არის ჩვენი სტატიის შანსებისთვის, რომ ის გამოქვეყნდეს საერთაშორისო რეფერირებად ჟურნალში. ამ შეკითხვებში პირველი შეკითხვა, რაც ვახსენე, მნიშვნელოვანია თუ არა სტატიის თემატიკა ჟურნალისტვის, ეს უკავშირდება ჩვენს მეორე ნაწილს. როგორ შევარჩიოთ ჟურნალი? ძალიან ბევრი ჟურნალი არის სოციალურ მეცნიერებებში და ხშირად ვიკარგებით ხოლმე ამ ძალიან ბევრ ჟურნალში და თუმცა მეორე მხრივ არის რეიტინგები ჟურნალების, რომელიც გვაძლევს ყველაზე კარგ ჟურნალებს და გვეუბნება, რომ აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჟურნალი. შესაბამისად, არსებობს მოსაზრება, რომ ყველა დისციპლინაში არსებობს ერთი ჟურნალი, რომელიც ყველა დანარჩენზე უკეთესია. ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი. ჩვენთვის რაც არის მნიშვნელოვანი როგორც მკვლევარისთვის, არის ის, რომ ჩვენი სტატიის თემატიკა და ჟურნალის პროფილი ემთხვეოდეს ერთმანეთს და შესაბამისად ჩვენი სტატია წაიკითხოს იმ ადამიანებმა, რომლებსაც ეს თემატიკა ნამდვილად აინტერესებთ. ამიტომ, როდესაც კრიტერიუმებზე ვსაუბრობ ჟურნალის შეფასებისა, ხშირად პირველი რაც თავში მოგდის ხოლმე არის იმპაქტ ფაქტორი, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში ძალიან პოპულარული ცნება გახდა. დოქტორანტებს ზოგიერთი უნივერსიტეტი თხოვს იმპაქტ ფაქტორიან ჟურნალში სტატიის გამოქვეყნებას იმისთვის, რომ ხარისხი მიანიჭონ. თუმცა იმპაქტ ფაქტორი არ არის იდეაფიქსი, ეს არ არის პანაცეა. ანუ იმპაქტ ფაქტორი მხოლოდ შეზღუდული რაოდენობის ჟურნალებს აქვთ, მაგრამ არსებობენ არაჩვეულებრივი ჟურნალები, რომლებსაც ძალიან კონკრეტული ნიშა უჭირავთ მეთოდოლოგიური, რეგიონული თუ სხვა თვალსაზრისით, რომლებსაც იმპაქტ ფაქტორი არ აქვს და არც არასდროს ექნებათ. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი არ არიან კარგი ჟურნალები. ამიტომ იმპაქტ ფაქტორის მნიშვნელობა არ უნდა გადავაჭარბოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის პროფილი ჟურნალის. ჟურნალები შეიძლება დავყოთ რამდენიმე სხვადასხვა კატეგორიად. არსებობენ თეორიული ჟურნალები, რომლებიც მხოლოდ თეორიულ ფილოსოფიურ სტატიებს იღებენ და მათ ემპირიული მონაცემები ნაკლებად აინტერესებთ. არსებობენ ემპირიული ჟურნალები, რომლებსაც ნაკლებად აინტერესებთ აი ეს თეორიული წიაღსვლები და მათთვის მნიშვნელოვანია კონკრეტული მოვლენები აიხსნას, რაც მომხდარა. ასევე არსებობენ მეთოდოლოგიური ჟურნალებიც, რომლებიც ცდილობენ კვლევის მეთოდების დახვეწას და განვითარებას. შესაბამისად, აი ამ კატეგორიებში ჩვენი სტატია სად ჯდება უფრო მეტად, ამაზე უნდა დავფიქრდეთ. და შესაბამისი პროფილის ჟურნალი შევარჩიოთ. ამასთან ერთად შეიძლება ჟურნალები კიდევ ორ კატეგორიად დავყოთ. ეს არის დისციპლინური ჟურნალები და რეგიონული სწავლებების ჟურნალები. ეს გულისხმობს იმას, რომ შეიძლება მე მქონდეს ჟურნალი სოციოლოგიის მიმართულებით, მაგალითად, და ჟურნალი, რომელიც ფოკუსირებული არის სამხრეთ ამერიკის ქვეყნების შესწავლაზე. მაგალითად, ჩვენ როგორც საქართველოს ან ქართულ მკვლევრებს დაგვაინტერესებს ჟურნალები, რომლებიც არიან ესეთ ჟურნალები, როგორც არის მაგალითად Caucasus Survey, რომელიც კავკასიის ქვეყნებს შეისწავლის და იმ საკითხებს, რაც მნიშვნელოვანია ამ ქვეყნებისთვის, ხო? ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა სტატია ეხება პოლიტიკის მეცნიერებას, სოციოლოგიას, ისტორიას, ეკონომიკას თუ რაიმე სხვა დისციპლინას. თავარია რომ ეხებოდეს კავკასიას. ან Europe-Asia Studies, ან Post-Soviet Affairs, ან Problems of Communism and Post-Communism. ეს არის რეგიონული ჟურნალები, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია რეგიონი, კონკრეტული გეოგრაფიული არეალი და არა კონკრეტული დისციპლინა. თუ კი ჩვენი სტატია უფრო მეტად თეორიულია ვიდრე ემპირიული, მაშინ უნდა დავუმიზნოთ თეორიულ და დისციპლინურ ჟურნალებს. ხოლო თუ ჩვენი სტატია არის მაგალითად მხოლოდ საქართველოს შესწავლა, პირველად ემპირიულ მონაცემებზე დაყრდნობით, მაგრამ ნაკლებია თეორიული წიაღსვლები და თეორიული ცოდნის განვითარების
ან ახალი თეორიის შექმნის მცდელობა, მაშინ ჩვენ შეგვიძლია დავუმიზნოთ აი ამ ძალიან კარგ ემპირიულ რეგიონული სწავლებების ჟურნალებს. და აქ უფრო მარტივი იქნება სტატიის გამოქვეყნება ჩვენთვის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ჟურნალის ცნობადობა და რეპუტაცია. ამ შემთხვევაში არ გულისხმობ იმპაქტ ფაქტორს, ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, თუ ვინ არის ჟურნალის სარედაქციო კოლეგიის წევრები, რამდენად ცნობადი პირები არიან ამ სარედაქციო კოლეგიაში თქვენს სფეროში, ვინ აქვეყნებს სტატიებს, ვინ არიან ავტორები, ვინც წერენ ამ ჟურნალისთვის, ამდენად ცნობადი არიან ისინი თქვენთვის პირადად, როდესაც თქვენ მუშაობთ რაღაც საკითხზე, ხო? რამდენად შემხვედრია მე პირველი ეს ჟურნალი, რამდენად შემხვედრია ამ ჟურნალის რედაქტორები, რამდენად შემხვედრია ამ ჟურნალში გამოქვეყნებული სტატიების ავტორები, მე როგორც მნიშვნელოვან წყაროებად ჩემი კონკრეტული სტატიისთვის. შესაბამისად, სწორედ ეს მიმანიშნებს მე იმაზე, რომ ჟურნალი იმ კონკრეტულ თემატიკის გარშემო, რომელზეც მე სტატიას წერ, არის ცნობადი და მისი რეპუტაცია არის მყარი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც დოქტორანტებისთვის, ჩვენთვის არის გამოქვეყნებისთვის საჭირო დრო. არიან ჟურნალები, რომლებიც რამდენიმე თვეში ახერხებენ სტატიის გამოქვეყნებას, მათ შორის რეცენზიის მომზადებას და გადახედვას და ყველა თელაი ამ პროცესს, მაგრამ არიან ჟურნალები, რომლებსაც საშუალოდ წელიწად ნახევარი 2 წელი სჭირდებათ იმისთვის, რომ სტატია წარდგენიდან გამოქვეყნებამდე, სტატიამ წარდგენიდან გამოქვეყნებამდე ყველა პროცედურა გაიაროს სათანადოდ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თუ კი ჩვენ სტატია გვჭირდება ხარისხის მოსაპოვებლად, ესეც გავითვალისწინოთ, რომ ამას შესაძლოა ძალიან დიდი ხანი დასჭირდეს და ამიტომ თადარიგი უნდა დავიჭიროთ იმისთვის, რომ თუ კი ჩვენ აუცილებლად გვინდა, რომ მაგალითად European Studies-ში გამოვაქვეყნოთ სტატია, მაშინ თადარიგი უნდა დავიჭიროთ და დაახლოებით 2 წელი უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ ჩვენი სტატია გამოქვეყნდეს ჟურნალში. ესეც რა თქმა უნდა წარმატების შემთხვევაში. საბოლოოდ რომ შევაფასოთ აი ეს 4 პუნქტი ჟურნალების შეფასებისთვის, ჩვენთვის როგორც მკვლევრისთვის, იმპაქტ ფაქტორი კი მნიშვნელოვანია, მაგრამ არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჟურნალის პროფილი და მისი თანხვედრა ჩვენი სტატიის თემატიკასთან მიმართებაში. ჟურნალის ცნობადობა არის ასევე მნიშვნელოვანი, ხოლო გამოქვეყნებისთვის საჭირო დრო არის ცვალებადი, დამოკიდებულია იმაზე, რამდენად სწრაფად გვჭირდება ჩვენ გამოქვეყნებული სტატიის ნახვა. ხშირად უშვებთ ხოლმე შესტომებს, როდესაც ჟურნალში ვაგზავნით სტატიას და რამდენიმე შესტომა მაქვს გამოტანილი სლაიდზე. პირველი ყველაზე მარტივი და გულუბრყვილო შესტომა არის ის, რომ ჟურნალის შერჩევას ვიწყებთ მას შემდეგ, რაც უკვე სტატია მზად გვაქვს. ეს ძალიან ბევრ დროს აკარგვინებს მკვლევარს. წინასწარვე უნდა გქონდეს შერჩეული ჟურნალი, რომლისთვისაც ჩვენ გვინდა სტატიის დაწერა. ეს დროს აკარგვინებს იმისთვის, რომ ინსტრუქციები განსხვავდება ჟურნალების მიხედვით. ყველა ჟურნალს საკუთარი ინსტრუქცია აქვს ავტორებისთვის და თუ ჩვენ ამ ინსტრუქციებს მივწევნით, კარგად არ მიყვებით და არასერიოზული დამოკიდებულება გვექნება ამ ინსტრუქციებისადმი, ძალიან მაღალია იმის ალბათობა, რომ ჩვენი სტატია არც კი განიხილება. შესაბამისად, ეს ჟურნალის მას შემდეგ შერჩევა, როდესაც სტატია უკვე მზად გვაქვს, ხშირად გადაიზრდება ხოლმე მე ამ ინსტრუქციებისადმი არასერიოზულ დამოკიდებულებაში. მესამე პრობლემა, შეცდომა, რასაც უშვებთ ხოლმე, არის პროფილის არცოდნა ჟურნალისა. აუცილებლად უნდა წავიკითხოთ ინფორმაცია ჟურნალის შესახებ, რაც მათ ვებგვერდზე უდევთ. შეძლების დაგვარად თუ კი ვინმეს ვიცნობთ, ვისაც გამოქვეყნებული აქვს ნაშრომი ამ ჟურნალში, აუცილებლად უნდა გავესაუბროთ მათ, რომ გამოცდილება გაგვიზიარა. დროსთან დაკავშირებით, პროცესთან დაკავშირებით, ყველაფერი ნებისმიერი საკითხი შეიძლება გახდეს მნიშვნელოვანი. ასევე უნდა
გვესმოდეს ის, რომ არსებობენ ეგრეთ წოდებული მტაცებლური ჟურნალები და ისინი ჩვენ სერიოზულად არ უნდა აღვიქვათ. მტაცებლური ჟურნალები არის ისეთი ჟურნალები, რომლებიც თავად გიკავშირდებიან და შეიძლება შემოგთავაზონ სარედაქციო კოლეგიაში ყოფნა, ან ნახონ მაგალითად რომ რაღაც კონფერენციაზე სიტყვით გამოხვედით და აი ამ კონფერენციის თემაზე შემოგთავაზონ სტატიის, იგივე სტატიის მათ ჟურნალში გამოქვეყნება. ან შეიძლება მოგთხოვონ ფული გამოქვეყნებისთვის. ფულის გადახდა გამოქვეყნებისთვის დასაშვებია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ საქმე გვაქვს რეპუტაციულ ანუ მყარი რეპუტაციის მქონე ჟურნალთან, მაგრამ ჩვენ თავად გსურს რომ ღიად წვდომადი იყოს ჩვენი სტატია, ანუ ეგრეთ წოდებული open access, რასაც ქვია. რომ ყველას შეეძლოს მისი ნახვა და ჩამოტვირთვაც კი. მტაცებლური ჟურნალები მეორე მხრივ არიან თავად მობილიზებულები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი მსხვერპლი ყავდეთ და მათ აქვთ მერე ყალბი იმპაქტ ფაქტორები, რომლებსაც არ ვიცი, მაგალითად შეგიძლიათ გადაიხადოთ $100 და ნებისმიერ გამოცემას რომელიღაც საეჭვო რეპუტაციის მქონე კომპანია იტყვის, რომ აი თქვენ ახლა გაქვთ იმპაქტ ფაქტორი. იმპაქტ ფაქტორი გაიცემა, ოფიციალური იმპაქტ ფაქტორი გაიცემა მხოლოდ Clarivate Analytics-ის მონაცემებთა ბაზის დამუშავების შედეგად. Thomson Reuters მიერ. თუმცა ეს აღარ ქვია თორსად. მოკლედ, უნდა გვესმოდეს, რომ არიან ჟურნალები, რომლებსაც უნდათ, რომ რაც შეიძლება მეტი სტატია იყოს მათში გამოქვეყნებული, მათ გამოცემაში გამოქვეყნებული და ისინი თავად ცდილობენ დაუკავშირდნენ ავტორებს და შემდეგ ან ფული გამოძალონ, ან უბრალოდ მათი სტატიები დადონ და ამით მოიწონონ მერე თავი. რეპუტაცია არის მნიშვნელოვანი ჟურნალისა. და ბოლოს ხშირად უშვებთ ხოლმე შესწავლას, რომ იმპაქტ ფაქტორს გადაჭარბებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ამაზე უკვე ვისაუბრე, მაგრამ კიდევ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ არც უნდა შეგვეშინდეს იმპაქტ ფაქტორის, არ უნდა ვთქვათ, რომ თუ კი ჟურნალს იმპაქტ ფაქტორი აქვს, აქ ჩვენ გამოქვეყნებას ვერ შევძლებთ და ასევე არ უნდა იყოს იმპაქტ ფაქტორი ის მიზეზი, რის გამოც ჩვენ კონკრეტულ ჟურნალში ვაგზავნით სტატიას. ყველაზე მნიშვნელოვანი ისევ იმავე არის პროფილი. რა უნდა გვახსოვდეს? ჟურნალის სტატიის წერის დაწყებამდე უნდა შევარჩიოთ. აუცილებლად კარგად უნდა გავაცნოთ ინსტრუქციებს, ამ ინსტრუქციებში იგულისხმება ფორმატირების წესები, სიტყვების რაოდენობა მათ შორის, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს ჩვენი სტატია, ციტირების წესები, წერის სტილი. სტილში როგორც წესი იგულისხმება ხოლმე ამერიკული ან ბრიტანული ვერსია ინგლისურისა. თუ კი ფორმატირების წესები დაცული არ არის, ციტირების წესები დაცული არ არის, ან მეტისმეტად ბევრი სიტყვა ან ცოტა სიტყვა არის სტატიაში, ძალიან მაღალია ალბათობა იმისა, რომ ჩვენ სტატიას ჟურნალი არ განიხილავს და სარედაქციო კოლეგია დაბლოკავს გაგზავნისთანავე. და რა თქმა უნდა, თუ კი პროფილში არ ჩნდება ჩვენი ჟურნალი, მას არ განიხილავენ. მესამე ნაწილი ეხება რეცენზიებს და მათდამი რეაქციას ჩვენი მხრიდან, როგორც ავტორის მხრიდან. რეცენზირების პროცესი შეგვიძლია რამდენიმე ეტაპად დავყოთ. მე აქ გამოტანილი მაქვს 3 ძირითადი ეტაპი, რაც არის სტატიის გაგზავნა და რედაქციის შეფასება, უშუალოდ რეცენზირების პროცესი, როდესაც ხდება ბრმა რეცენზირება, რასაც შეიძლება მოხდეს 3 სხვადასხვა შესაძლო პასუხი და ბოლოს გადაწყვეტილება, რომელიც უკვე რედაქტორის გადაწყვეტილება იქნება. ეს 3-ვე ეტაპი მინდა რომ ცალ-ცალკე განვიხილოთ. დავიწყოთ სტატიის გაგზავნით და რედაქციის შეფასებით. აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ უნდა გავითვალისწინოთ ინსტრუქციები. ყველა ინსტრუქცია ზედმიწევნით უნდა გავითვალისწინოთ. ჟურნალებს როგორც წესი ვიდავთ ხოლმე საკმაოდ ვრცელი დოკუმენტები ავტორებისთვის. ეს ციტირების სტილი იქნება თუ
უბრალოდ ინსტრუქციების სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. ეს ყველა დოკუმენტი ზედმიწევნით ზუსტად უნდა წავიკითხოთ და ყველა ინსტრუქცია უნდა გავითვალისწინოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში, ან ჩვენ არ გვინდა, რომ სარედაქციო კოლეგიას ჰქონდეს რაიმე საბაბი იმისთვის, რომ პირდაპირ გვითხრან უარს. მეორე რაც მნიშვნელოვანია, არის ის, რომ აბსტრაქტი, შესავალი და დასკვნა იყოს ზედმიწევნით კარგად გამართული. ეს არის ის სამი რამ, რასაც პირველ რიგში კითხულობს რედაქცია. ძირითადად ამ სამ კომპონენტზე დაყრდნობით იღებს რედაქტორი სარედაქციო კოლეგია გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, გაგზავნიან სტატიას რეცენზიაზე თუ პირდაპირ უარს ეტყვიან ავტორს. შესაბამისად, აი ამ აბსტრაქტში, შესავალში და დასკვნაში ძალიან ნათლად ცალსახად უნდა იყოს ჩამოყალიბებული სტატიის მიზანი, მეთოდოლოგია, თეორიული ჩარჩო, მიგნებები, რა კონტრიბუციას აძლევს სტატია არსებულ ცოდნას. მეორე ეტაპი არის, თუ კი ჩვენ პირველ წარმატებით გადავლახავთ, არის უშუალოდ რეცენზირების ეტაპი. რეცენზირების ეტაპში შეიძლება სამი სხვადასხვა შედეგი მოხდეს. ეს არის პირველი და ყველაზე იშვიათი მიღება ცვლილებების გარეშე, რომელიც განსაკუთრებით ახალგაზრდა მკვლევარისთვის პრაქტიკულად წარმოუდგენელია ამ შედეგის დადგომა. მეორე არის მიღება ცვლილებების შემდეგ. ამ შემთხვევაში შეიძლება გქონდეს ანუ მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც ასევე ნაკლებ სავარაუდოა, ან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც არის ყველაზე ხშირი პასუხი რეცენზირების შედეგი. და მესამე არის, რა თქმა უნდა, უარი. მტკიცე უარი, თუ კი ორივე რეცენზენტი უარს იტყვის გამოქვეყნებას. თუმცა შესაძლოა რეცენზენტების შეფასებები ერთმანეთისგან განსხვავდებოდეს, მაგრამ ამაზე ოდნავ მოგვიანებით. იმისთვის, რომ ამომწურავად უპასუხოთ რეცენზიებს, აუცილებლად უნდა უპასუხოთ ყველა კომენტარს, რაც კი რეცენზიებში არის. რეცენზიების სახით ძირითადად ვიღებთ ერთგვერდიან შეფასებას რეცენზენტისაგან, ორ შეფასებას ორი რეცენზენტისგან. ან შესაძლებელია მივიღოთ სამი შეფასება, თუ კი მესამე რეცენზენტი გახდა საჭირო აზრთა სხვადასხვაობის გამო. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა კომენტარს უპასუხოთ, ამიტომ თითოეული ეს დოკუმენტი, ერთგვერდიანი დოკუმენტი უნდა დაიშალოს, ანუ ამ შეფასების დეკონსტრუქცია უნდა მოახდინოთ ინდივიდუალური კომენტარების სახით. შემდეგ ამოვწეროთ ეს კომენტარები და რჩევები და ვუპასუხოთ თითოეულ მათგანს აუცილებლად. რადგან თუ კი დამის გამოცდილება მეც მქონია როგორც reviewers, როგორც recensents, ძალიან იმედგაცრუებული ადამიანი, როდესაც რჩევას აძლევს ავტორს და შემდეგ ის ავტორი არ აქცევს ყურადღებას ამ რჩევას, არათუ არ ითვალისწინებს, არამედ არც კი ამბობს, რატომ არ ითვალისწინებს. ამიტომ მეორე საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ უნდა უპასუხოთ ყველა კომენტარს, მაგრამ არ არის აუცილებელი ყველა კომენტარს დაეთანხმოთ. ხშირად კომენტარები შეიძლება ურთიერთგამომრიცხავი უნდა იყოს, იმიტომ რომ ორი ადამიანი, ორი რეცენზენტი სხვადასხვანაირად აღიქვამს წარდგენილ სტატიას. შესაბამისად, თუ კი თქვენ ითვალისწინებთ ერთ მხარეს და მეორეს არ ითვალისწინებთ, მეორე მხარეს აუცილებლად უნდა აცნობოთ, რომ მის კომენტარებს არ ითვალისწინებთ და ეს უნდა დაუსაბუთოთ, რატომ არ ითვალისწინებთ. დამაჯერებელი დასაბუთების შედეგად ძალიან მარტივია, რომ რეცენზენტმა თქვას, რომ კი ბატონო, იყოს ამ სახით, როგორც არის, თანახმოა, რომ გამოქვეყნდეს, რადგან ეს ახსნა ჩემთვის მისაღებია. დაასაბუთეთ, რატომ არ ეთანხმებით შეფასებას და თუ კი რეცენზენტისთვის ეს იქნება მისაღები, თქვენ სტატიას პრობლემა არ შეექმნით. იმისთვის, რომ აი ეს დასაბუთება პრაქტიკაში მოახერხოთ, იმიტომ რომ თუ კი ამას სტატიაში არ წერთ, შესაბამისად სტატიაში ვერც მოხდება, ხო? ეს დასაბუთება რატომ არ ეთანხმებით რომელიღაც კომენტარს. ამისთვის დაურთეთ წერილი რედაქტორის სახელზე.
თქვენ არიცით ვინ არიან რეცენზენტები, შესაბამისად მათ სახელზე ვერ დაურთავთ წერილს. დაურთეთ წერილი რედაქტორის სახელზე, გაგზავნილ სტატიას, რომელიც ახსნის რა გაითვალისწინეთ, რა არ გაითვალისწინეთ და რატომ არ გაითვალისწინეთ. ყველაზე იდეალურ შემთხვევაში თქვენ უნდა აჩვენოთ თქვათ სიტყვაზე მე-7 გვერდზე მოცემული ეს ორიგინალი ტექსტი შეიცვალა აი ამ ახალი ტექსტით, ან ჩაემატა ეს ახალი ტექსტი. აი ამ დონეზე შეგიძლიათ აჩვენოთ რედაქტორს ცვლილებები. ეს რედაქტორისთვისაც სასარგებლოა, რომ მან ნახოს რეალურად, რომ თქვენ ნამდვილად შეცვალეთ რაღაცები, ნამდვილად იმუშავეთ. რეცენზენტისთვისაც სასარგებლოა, რომ ნახოს პირდაპირ ის ადგილები, სადაც თქვენ ცვლილებები შეიტანეთ. ამიტომ ეს წერილი ხშირად შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობისაც კი იყოს. მესამე ეტაპი არის უკვე გადაწყვეტილების ეტაპი. შეიძლება ორმა რეცენზენტმა განსხვავებული შეფასებები მისცეს სტატიას, ამ შემთხვევაში ორი სცენარი არსებობს. ან რედაქტორი თავად იღებს გადაწყვეტილებას, მიიღოს სტატია თუ არ მიიღოს სტატია, ან მოძებნის მესამე რეცენზენტს, რომელიც გადაწყვეტს სტატიის ბეჭდს. მესამე რეცენზენტის შემთხვევაში თქვენ მიიღებთ 3 რეცენზიას და აქედან შეგიძლიათ მიხვდეთ, რომ ეს ორი რეცენზენტი ერთ აზრზე არ იყო. ამასთან ერთად, ხშირად გვიწევს ხოლმე სტატიის არა ერთხელ გადახედვა, როგორც ავტორსაც და როგორც რეცენზენტსაც. თუ კი ან რეცენზენტის მხრიდან თქვენ წერთ შეფასებას, შემდეგ ეს ეგზავნება ავტორს და ავტორი განახლებულ სტატიას აგზავნის ჟურნალში, რომელიც ასევე თქვენ გეგზავნებათ. გაითვალისწინეთ, რომ რეცენზენტის საქმიანობა არ არის ანაზღაურებადი, ეს არის მოხალისეობრივი, ამიტომ ერთგვარად პროფესიული ეთიკის საკითხია, რომ რეცენზენტის მიერ შესრულებულ საქმიანობას პატივისცეთ. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ყველა კომენტარზე პასუხის გაცემა, რა თქმა უნდა. შესაძლებელია მეორე განახლებული სტატია ისევ დაიწუნოს რეცენზენტმა და ისევ გადმოგეგზავნოთ თქვენ სტატია იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ განაახლოთ ეს სტატია. ესეც რედაქტორის გადაწყვეტილება იქნება. თუმცა რედაქტორმა შეიძლება გადაწყვიტოს, რომ აღარ ღირს ამ სტატიის, ასე ვთქვათ, წვალების გაგრძელება ბრჭყალებში და ხელახლა განახლება. მაგრამ თეორიულად შესაძლებელია რამდენიმე რაუნდი მოხდეს განახლების რეცენზიის, განახლების რეცენზიის. ხო, რამდენჯერმე შეიძლება მოგვიწევს სტატიის შეცვლა. და ბოლოს აუცილებელია გვახსოვდეს, რომ რეცენზირების პროცესი არ ნიშნავს გამოქვეყნების ვალდებულებას, არც ჩვენი მხრიდან, არც ჟურნალის მხრიდან. ეს რას ნიშნავს? თუ თქვენ მიიღეთ რეცენზიები, რომლითაც თქვენ კმაყოფილი არ ხართ, არ არის აუცილებელი, რომ ეცადოთ მაინც და მაინც შეიცვალოს თქვენი სტატია ისე, როგორც რეცენზენტებს ეს სურთ. შეგიძლიათ თქვენი სტატია წაიღოთ სხვა ჟურნალში. უბრალოდ ამ ჟურნალს აუცილებლად უნდა აცნობოთ, რომ თქვენ აღარ გსურთ ჟურნალში გამოქვეყნება. რომ შეწყდეს ეს პროცესი, ან თქვენი სტატია აღარ განიხილება ოფიციალურად ჟურნალში გამოქვეყნებისთვის. ამას ხშირად ამ გზას ხშირად მიმართავენ ხოლმე შეგნებულადაც. მაგალითად, შეიძლება მკვლევარმა გაგზავნოს საკუთარი სტატია უფრო მაღალი დონის ჟურნალში, ვიდრე მას გამოქვეყნება უნდა, იქიდან მიიღოს რეცენზიები, შემდეგ ეს მისთვის როგორც მისაღებია ისე გაითვალისწინოს და ცოტა უფრო დაბალი დონის ჟურნალში გაგზავნოს და კიდევ უფრო მარტივად გაიაროს მერე ეს პროცედურა, ვიდრე სხვა შემთხვევაში იქნებოდა. თუმცა ამ სტრატეგიით, ამ მიდგომით სადმე სტატიის გაგზავნას ნამდვილად არ გირჩევდით, იმიტომ რომ ეს უბრალოდ იმ ადამიანების დროის ფლანგვა არის, ვინც პირველად აკეთებს რეცენზიას. რა უნდა გვახსოვდეს ამ ყველაფრის შედეგად? პირველი, არ უნდა მოგიცვათ იმედგაცრუება.
ძალიან საკმაოდ რთული პროცესი არის რეცენზიებთან ჭიდილი და რეცენზენტებთან ჭიდილი. ხშირად იმედგაცრუების მიზეზი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ შეიძლება გვეგონოს, რომ რაღაც ძალიან გენიალური დავწერეთ და ამ დროს რეცენზენტისთვის ეს უბრალოდ გაუგებარი იყო. შეიძლება ენის პრობლემა იყოს. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს თავიდანვე შეგუებული უნდა ვიყოთ, რომ ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი, შრომატევადი პროცესი. სწორედ ამიტომაც არის აკადემიური სტანდარტი მაღალი საერთაშორისო რეფერირებად ჟურნალებში, რომ აი ეს დამღვრელი პროცესი უნდა გაიაროთ, თუკი თქვენ სტატიის გამოქვეყნება გსურთ. ამიტომ თავიდანვე უნდა იყოთ ამას შეგუებული, რომ იმედგაცრუებამ არ მოგიცვათ შემდეგ რომელიმე ეტაპზე. დაიცავით ინსტრუქციები აუცილებლად. ყველა ის ინსტრუქცია, რომელიც ჟურნალს აქვს, რაც შეიძლება თქვენ იპოვოთ, აუცილებლად მოიძიეთ, გაითვალისწინეთ. ხშირად აქვს ხოლმე ჟურნალებს საჩვენებელი ვერსია, მაგალითად Word-ის დოკუმენტი როგორ უნდა დაფორმატდეს. შეგიძლიათ ეს ჩამოტვირთოთ და იქ აკრიფოთ საკუთარი ტექსტი ან გადააკოპიროთ საკუთარი ტექსტი. აუცილებლად მიყევით ინსტრუქციებს. აბსტრაქტის შესავალი დასკვნა ზედმიწევნით ზუსტად და ნათლად უნდა გადმოსცემდეს სტატიის კონტრიბუციას, სტატიის შინაარსს, მეთოდოლოგიას, მონაცემებს და ასე შემდეგ. ეს არის ის, რის შედეგადაც შეიძლება თქვენი სტატია ბრჭყალებში ან გაიყიდოს, ან არ გაიყიდოს. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია, როდესაც აი ამ ფრაზეოლოგიით ვსაუბრობთ სტატიაზე, აკადემიურ ნაშრომზე, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ეს ჟურნალები უამრავ სტატიას იღებენ გამოსაქვეყნებლად. შესაბამისად, მათ უწევთ პრიორიტეტების გაკეთება და დახარისხება, რომელ სტატიას აქვს ყველაზე მაღალი შანსი, რომ გამოქვეყნდეს, რომ დადებითი რეცენზიები მოვიდეს. ამიტომ ისინი თავიდანვე არჩევენ. ამასთან ერთად ისევ ვიმეორებ, რომ რეცენზირება არის მოხალისეობრივი საქმიანობა და ხშირად რთულია ხოლმე რეცენზენტების პოვნა. განსაკუთრებით ეს შედარებით უფრო ნაკლებ პრესტიჟულ ჟურნალებს უჭირთ კვალიფიციური რეცენზენტების პოვნა. ამიტომ არ მისცეთ რედაქციას იმის საბაბი, რომ თქვენი სტატია დაიბლოკოს. გაითვალისწინეთ ინსტრუქციები, აბსტრაქტის შესავალი დასკვნა უნდა იყოს აუცილებლად გამართული. შემდეგ ისევ შეცვალეთ, რასაც ეთანხმებით რეცენზიაში და დაასაბუთეთ, რასაც არ ცვლით. სხვა შემთხვევაში უბრალოდ წარმოუდგენელია, როგორ უნდა მოიქცეთ. ამასთან დაკავშირებით შესაძლებელია თქვენ გამოიყენოთ წერილი რედაქტორის სახელზე, რაც დაგეხმარებათ, რომ აუხსნათ რედაქტორსაც და რეცენზენტებსაც, რა შეცვალეთ, რა არ შეცვალეთ, როგორ შეცვალეთ და რატომ შეცვალეთ.